ერთ მიტოვებულ ხეობაში, რომელიც არის ულამაზესი, რომელიც არის სავსე ისტორიული ძეგლებით და დავიწყეთ ყველაფერი ნოლიდან. ეხლა ჩვენ გვაქვს უკვე 7-ნაირი ღვინო, ჩვენ გვაქვს თხის რამდენიმე სახის ყველი, რომელსაც ვაძველებთ კლდეში. ჩვენ გვაქვს პატარა საოჯახო სასტუმრო, ჩვენ გვაქვს ბევრი სხვადასხვანაირი სცენარეული ჩაი, იქვე რაც იზრდება და ყავს ბევრი სტუმარი. ძირითადად ევროპელები და ამერიკელები და ისინი ახლა დავტოვეთ, თავს გზნობენ როგორც საკუთარ სახლში, ისინი არიან მასპინძლები, ჩვენ ახლა თბილისში სწორედ ამ პრეზენტაციაზე ვართ და რასთავარია ჩვენ არ ვაშენებთ სპეციალურად ხიდს და არ გავყავს გზა. ამის მიუხედავად ჩვენ გვყავს ყოველდღე 10, 15, 20 უცხოელი, რომლებიც საკუთარ სახლში გზნობენ თავს და ეს გამოცდილება არის ძალიან მნიშვნელოვანი. გარდა ამისა, მე როგორც ერთ-ერთი უნივერსიტეტის პროფესორი და სამხატვრო აკადემიის და ილიას სახელმწიფო უნივერსიტეტის და აგრარული უნივერსიტეტის იქ ქმნით სწავლებას, რომელიც არის ერთდროულად თეორია და პრაქტიკა. ჩემი მეგობრები ხუმრობენ, რომ ჩვენ მივდივართ, მე მგონი არა ტურიზმისკენ, არამედ უნივერსიტეტისკენ, იმიტომ რომ რასაც იქ სწავლობენ 5 დღეში, აუდიტორიებში სწავლობენ 2 და 3 სემესტრი, მე მგონი. ეს არის ძალიან მრავალფეროვანი თემატიკა, ეს არის მეღვინეობა, ეს არის გასხლა პრაქტიკული, ეს არის ისტორიული გზების და მარშრუტების დაგეგმვა, ეს არის GIS სისტემაში ინტეგრაცია, ეს არის აპლიკაციები სატელეფონო, რომ გააგლო უღრან ტყეში, როდესაც არავინ არ შეგხვდება მთელი დღის მანძილზე, მაგრამ შენ არ დაიკარგო, ეს არის წისქვილები მე-10 საუკუნის, რომელიც მალე მე მგონი დაფქვავს ჩვენს პულსაც, გეტყვით ეგეთ საიდუმლოს. მოკლედ ჩვენ გვაქვს ჩვენი ესეთი პატარა 64. გეპატიჟებით მე ყველას დიდი სიამოვნებით. სხვა შორის ნოემბერში ვგეგმავთ ფრანგულ, ქართულ დოკუმენტური ფილმების ფესტივალის ჩატარებას მეღვინეობაზე. აღმოჩნდა რომ არის ფილმები, რომელიც გადაიღეს, მაგრამ არ გაუშვეს საბჭოთა კავშირის დროს და ეს არის ძალიან საინტერესო ფილმები. ჩვენ გვექნება ნოემბერში, როცა თველს დავამთავრებთ მე ეს ფესტივალი და შეიძლება ერთ-ერთი პრაქტიკული კურსი იქაც გავაკეთოთ. მაგრამ ეხლა დავუბრუნდეთ ბაგრატის ტაძარს, რომელიც იყო შანსი, რომ ნანგრევისგან ყოფილიყო მიზიდულობა. და მე როდესაც ვფიქრობ, როგორი იყო ეს პროექტი და თვალს ვადევნებ ტურისტულ ნაკადებს, ერთ-ერთი კარგი კრიტერიუმი არის ის, რომ ყველა სასტუმრო, საიდანაც ჩანს ბაგრატის ტაძარი არის წინასწარ დაჯავშნული და ფასი არის მეტი ვიდრე სხვა ადგილები ქუთაისში. ეს არის ძალიან კარგი. ეს ნიშნავს იმას, რომ იქ ყოფნა და მისი ბიოგრაფია არის სწორედ გახსნილი. ჩვენ ფიქრობდით, რომ ბაგრატის ტაძრის ბიოგრაფია უნდა ყოფილიყო არა მკვდარი, არამედ ცოცხალი, როგორც თითოეული ადამიანის, როგორც თითოეული ინდივიდის, მას აქვს თავისი იდენტობა და მე და მისი განვითარება სწორედ ამ მეს გათვალისწინებით მოხდა. მე უბრალოდ გაჩვენებთ ფოტოებს, რომ წარმოვიდგინოთ მე-20 საუკუნის დასაწყისიდან დღემდე მისი ბიოგრაფია. ასეთი იყო ბაგრატი მე-20 საუკუნის დასაწყისში. ის დაინგრა მე-18 საუკუნეში თურქული და რუსული ინტერვენციების შედეგად. ის იყო დაბომბვის და ზარბაზნით დალეწვის ობიექტი და ფაქტიურად ის იყო არა შენობა, არამედ უკვე იყო დიდი ღია ეზო. აი ესე დახვდათ, ესე გამოიყურებოდა საუკუნეების დასაწყისში, როდესაც აქ პირველად მივიდნენ არა რესტავრატორები, არამედ სწორედ ჰიდროელექტროსადგურის მშენებელი ინჟინრები, აი ესე გამოიყურებოდა, ფაქტურად ეს იყო მინდორი, სადაც უკვე ადამიანებს ასაფლავებდნენ როგორც გარე, როგორც ექსტერიერში და არა როგორც ყოფილ ინტერიერში, იყენებდნენ ყოფილ ინტერიერს როგორც ექსტერიერს.
აქ მივიდნენ პირველი ინჟინრები და ააშენეს ის რაც შეძლეს. შეაშენეს კედლები, რომ არ დანგრეულიყო ძველი ნაწილები. აი ეს კედელს თქვენ ხედავთ პირდაპირ საკურთხევლის ადგილას. აი ესეთი იყო ფაქტურად ქვებით აშენდა ძალიან ბევრი ნაგებობა გარშემო. ეკლესიის ძველი ქვებით აშენდა ბევრი ნაგებობა, ისე გაიზიდა ეს ქვები. აი ესეთი იყო ის ფაქტურად თითო ქარზე, როგორც ამბობენ, ფაქტურად ინგრეოდა და ინგრეოდა. და დაიწყეს 30-იან წლებში, 40-იანის დასაწყისში მისი უკვე რესტავრირება. დაიწყეს მისი რესტავრირება, როგორც მაშინ მიღებული იყო ცემენტით. ეს არის საარქივო მასალა, რომელიც იმდროინდელ რესტავრაციას ასახავს. და ამ გაკვალული გზით წარიმართა და განვითარდა რესტავრაცია, როდესაც ნაპოვნი ქვები ბრუნდებოდა ადგილზე, ან სადაც ეს ქვები არ იყო, სრულდებოდა ახალი ქვებით არქიტექტურული მოხაზულობები. აი თქვენ ხედავთ ეს ახალი, უამრავი ახალი დეტალი, რომელიც ემატებოდა და ემატებოდა და ემატებოდა. და გამოვიდა, რომ ძველთან ერთად არის ძალიან ბევრი ახალი. აი მაგალითად ეს არის სულ ახალი ქვები და ძალიან სერიოზული პროცენტი არის ახლის. აი მაშინ სანამ ახალ დადებულია, კარგად ჩანს ფოტოებზე თეთრი და შავი. ანუ იმის თქმა მინდა, რომ ის რესტავრირდებოდა ბევრი ახალი ქვით. კინაბეტონის სარტყლებით და ასე შემდეგ. ის აშენდა და თითქოს ის გახდა ახალი ნანგრევი. Neue Ruine, ჩემი გერმანელი კოლეგები ასე ეძახდნენ ხოლმე. იმიტომ რომ ის იყო თითქოს აღარც ძველი და აღარც ახალი. იმიტომ რომ სადღაც შუაში გაჩერდა. მაგრამ როგორც მოთხილამურე, რომელიც მოკრის ტრამპლინზე გასაფრენად შუაგზაში ვერ გაჩერდება, ამ ძეგლმაც მოითხოვა რაღაც დასასრული, რაღაც ბედი. ეს იყო მისი ინტერიერი, რომელიც ააშენეს ასე. და ჩვენ მოვედით აი ამ დროს, აი ამ ახალი ნანგრევის პირობებში. შეხედეთ, ეს არის მე-20 საუკუნის მეორე ნახევარში გაკეთებული, მართლაც ის არის ახალი ნანგრევი, რაღაცა ცოტა ბუტაფორის მსგავსი. იმიტომ რომ ის შეჩერებულია სადღაც. აი ესეთი ფორმა ჰქონდა. ხო, 2001, 2000, 2002 წლებში. და ჩვენ დავიწყეთ მისი, ესე ვთქვათ, იდენტობის გამოძებნა, როგორ უნდა განვავითაროთ. ბევრი როარ გამიგრძელთ ხო თავის პარალელურ კვლევებით, სეისმიკა, რომელიც იყო ძალიან მძიმე. იმიტომ რომ საბჭოთა ცემენტი იყო არც თუ ისე კარგი, იქაც ალბათ რაღაც როგორც გეგმიური სამუშაოები, ბევრი ხარისხიანი მასალა სხვაგან მიდიოდა და უხარისხოდ რჩებოდა, როგორც საბჭოთა კავშირის წესია. ეს არის დოკუმენტირება, რომელიც გავაკეთეთ და წლების მანძილზე მიმდინარეობდა და დავასრულეთ. თითოეული ქვა, თითოეული დეტალი და რაც თავარია, აღმოვაჩინეთ 400 ნაწილი, რომელიც თეორიულ, ესე ვთქვათ, გრაფიკულ პროექტში შეიძლებოდა დაგვებრუნებინა. მაგალითად, გუმბათის ზუსტად გამოვითვალეთ, რამდენი სარკმელი აქვს, რამხელა არის მისი, რა გრადუსით არის სარკმლებს შორის დეტალები. აი ეს ქვები გარშემო, რომელიც ჩვენ მიერ არის პროექტის ავტორების მიერ არის მოპოვებული და გრაფიკულ პროექტში დაბრუნებული. ამან მოხდა ბევრი სიახლის შესაძლებლობა. მე გაკეთდა თვითონ პროპორციული უამრავი თანადროული ძეგლის ანალიზი და შედგა პროექტი. ხეს ჩვენ უკვე ეს გვაქვს, ესე ვთქვათ, დისერტაცია კვლევა პროექტი, ხომ? ეს არის დაახლოებით 2006-7 წლები. ეხლა უნდა დაიწყოს განხორციელება. გამაგრების პროექტი და დაიწყოს განხორციელება. მაგრამ აქ კიდე ახალი გამოწვევა დადგა.
რას ვაკეთებთ იმ დროს, როდესაც ჩვენ აღარა გვაქვს ქვები, მაგრამ ვიცით მოხაზულობა. ანუ გვაქვს ჰაერი მხოლოდ. მხოლოდ ჰაერი. არც ერთი ძველი ქვა. ეს არის რესტავრაციაში გამოწვევა, იმიტომ რომ შენ გაქვს ან იმიტაციის გზა, რომ შენ ახალი ქვები დააშენო, ვითომ ძველია, ან რამე მოიფიქრო. ჩვენ არ დავიზარეთ, ჯერ ერთი გაითხარა მთლიანად, რომ ეგ ყოფილიყო ყველა ფენა, ანუ არაფერი არ ყოფილიყო დაფარული. მიწის ქვედა შრეების ჩათვლით, რომელიც აღმოჩნდა, რომ ძალიან დიდარია. აქ არის 4 თუ 5 ერთმანეთზე დაშრევებული არქეოლოგიური. ფაქტობრივად ჩვენ გამოგვივიდა მე-4 თუ მე-5 საუკუნიდან მე-20 საუკუნემდე ფენები, რომელიც სულ გამოჩნდა. და ეს იქცა ბაგრატის ტაძრის კონცეფციად. ჩვენ არა 1 მე-11 საუკუნე, არამედ მე-20 საუკუნე გვაქვს. მათ შორის ოქროს ნივთები აღმოჩნდა უნიკალური, რომელიც ახლა ქუთაისის მე-8 საუკუნის სხვათა შორის, ანუ ბაგრატის ტაძრის აღშენებამდელი. გაკეთდა ისევ ხელმეორე კვლევები, გამაგრდა საბჭოთა დანამატები და მივედით და დავიწყეთ ალტერნატივების ძებნა. ეს უკვე წარიმართა ჩვენი იტალიელი კოლეგებთან ერთად, ვისაც იუნესკოს ძეგლებზე დიდი გამოცდილება ჰქონდა ინტერვენციის, ჩარევის, თანამედროვე მასალების. მაგრამ სანამ აქამდე მივიდოდით, ჩვენ არ დავიზარეთ ძეგლის მნიშვნელობიდან გამომდინარე და გადავდგით 2 ნაბიჯი იმიტაციისა, ანუ ქვებით აღდგენისა, არარსებული ძველი ქვების ახალი ქვებით ჩანაცვლების. და მივხვდით ისედაც რასაც ფიქრობდით, რომ იმიტაციის გზა არის ცრუ გზა. არ შეიძლება შენ ააშენო ვითომ ძველია, იმიტომ რომ ის ტყუის, ის არ არის ძველი. ამიტომ გავაფრინეთ, რამაც გამოიწვია საზოგადოების გაღიზიანება, იმიტომ რომ ის მიჩვეული არ არის. ის მიჩვეულია მხოლოდ იმიტირებას. იმიტომ სიახლემ ძალიან თან შეეშველა კიდე პოლიტიკური რაღაც ამბები და ალიაკოთი ატყდა. მაგრამ ჩვენ ვიცოდით, რომ ეს სწორი გზა არის. ჩვენ არ გვინდა იმიტაცია, ჩვენ არ გვინდა ცხეთის რესტორნებს როგორც აშენებენ, ვინც ქართველები ბრძანდებით ვიცით, რომ ვითომ ძველია, ვითომ ეს ვითომ არის დამღუპველი რესტავრაციაში. ვითომ არ შეიძლება, ეს უნდა იყოს ნამდვილი. აი, ავთენტური. ავთენტური შეიძლება იყოს 21 დღევანდელი ავთენტურიც შეიძლება იყოს. ეს ფოტო არის ის, რაც ჩვენ ავაშენეთ და მალევე დავანგრიეთ. იმიტომ რომ მივხვდით, რომ ეს არის ბუტაფორია. ეს არის ჰაერი, რომელიც სხვა ინტერპრეტაციას საჭიროებს. და ჩვენ დავიწყეთ სხვადასხვა პროექტების ანდრია ბრუნოსთან ერთად, რომელიც არის დიდი არქიტექტორი, დიდი იტალიელი არქიტექტორი, იუნესკოს რომელიღაცა 3 წლიანი თუ 5 წლიანი პერიოდში მისი მთავარი პრიზის მფლობელი და ამავე დროს სახურავის ფერიც დავადგინეთ, როგორი იყო თავის დროზე არქეოლოგიის გამო. ყავდა თეორეტიკოსი მამა რესტავრაციის თეორიისა იუკა იუკილეტო, რამდენიმეჯერ. ფაქტობრივად ჩვენ ერთად ცხოვრობდით ბაგრატში, ანდრია ბრუნო, იუკა იუკილეტო და ჩვენ. ფაქტობრივად ბაგრატი გახდა ჩვენი სახლი. და თქვენ ხედავთ დინამიკას, რომელიც ჩვენ გავიარეთ, რომელიც ძეგლმა გაიარა. მე უბრალოდ გაჩვენებთ ახლა თანამედროვე ჩარევის ფოტოებს, რომ თქვენ დაინახოთ რა ჩარევა მოხდა. ეს არის თანამედროვე ცხადი გულახდილი თანამედროვეობა ძველ ძეგლში. ეს არის ზუსტი შესაძლებლობა, რომ მან აღიდგინოს ის განხილულ იქნას, როგორც არა არქეოლოგიური ძეგლი, არამედ არქიტექტურული, რომელსაც აქვს თავისი ფუნქცია, მართლმადიდებლური ტაძრისა. ეს არის მნიშვნელოვანი მიზნებში ერთ-ერთი მთავარი, რომ ის უნდა იყოს აუცილებლად ტაძარი. მაგრამ როგორი ტაძარი? სწორედ ისეთი ტაძარი, როცა ყველა საუკუნე თავის სახე აქვს და არც ერთი
საუკუნე ერთს მეორეს არ ეჯიბრება და არ ფარავს. ეს იყო ცხადი კონცეფცია, როდესაც ჩვენ დავტოვეთ რკინა-ბეტონის სარტყლის ვიზუალებიც აი როგორც ამ არქიტექტურაშია თანამედროვეში, რომ ეს გაკეთებულია უკვე, მოხდა ეს. ჩვენ ვამატებთ. ოღონდ ეს არის ყველაფერი თავსებადი ერთმანეთთან. ფაქტობრივად ეს ჩვენ გვაქვს ესეთი ციგნის ფურცლები, რაღაცა პალიმფსესტი, ცხადი პალიმფსესტი უძველესი დროიდან 21 საუკუნემდე. აი ეს არის ჩემი საყვარელი ფოტო ძველის მე-20 საუკუნის და 21 საუკუნის სინთეზი. სამივე აბსოლუტური კონცენტრირებული ერთობაა. თქვენ ხედავთ დასავლეთ მხარეს, რომელიც არც ერთი ქვა არ იყო და სწორედ აი ამ ლითონით და კონსტრუქციებით არის გაკეთებული. ამავე დროს მონიშნული ძველი გეგმარება, რომ ძველი გეგმარებაც ცხადი იყოს და მონაწილეობდეს მხატვრულ მთელში და ვიზუალში. ეს არის მეორე სართული, სადაც ჩვენ ვაპირებდით ერთადერთ მუზეუმს, რომელიც იქნებოდა საქართველოში, ეკლესიაში. ჩვენ ხო კონფლიქტი გვაქვს. ეკლესიიდან გატანილია საგანძური. ეს იყო ერთადერთი შესაძლებლობა, რომ ეს კონფლიქტი დაგვეძლია მუზეუმის ამოქმედებით ეკლესიაში. ისევ როგორც ნოტრ-დამში, როდესაც გაქვთ სპეციალური პატარა სიძველის დათვალიერების და სიწმინდის დათვალიერების შესაძლებლობა და ის არ არის მუზეუმში, არამედ არის მუზეუმის პირობებით ეკლესიაში, ხომ? ეს იყო ჩვენი კონცეფცია, აი ამ ადგილას უნდა განთავსებული იყო სამუზეუმო სივრცე, რომელიც სამწუხაროდ ამ პერიპეტიების გამო არ განხორციელდა და არ ვიცი როდის დადგება ეს დრო. და ეს გარედან, რომელიც არის განსხვავებით ნანგრევისგან, როდესაც მას არ ქონდა ხელფეხი, ეხლა სხეული სრულია და რახან სხეული სრულია, ჩვენ შეგვიძლია ვთქვათ, დავახასიათოთ როგორია მისი თვალი, როგორია მისი ფეხი, როგორია მისი ცხვირი, ეს უკვე გაგებადი გახდა. ეს აღარ არის გაუგებარი ნანგრევი, კაცო, ეს ძველია თუ ახალია, რომელიც საუკუნე ნუმატყუებ, რაშია საქმე. ეს არის სხეული, რომელშიც ყველაფერს აქვს თავისი ადგილი. აი შეგახსენებთ, როგორი იყო ძველად და ახლა, ეს არის ახალი ფოტოები. აღარაფერს ვიტყვი ლიფტზე, რომელიც აშენდა ტუალეტის ადგილას და რომელსაც უნდა მეორე სართულზე ადამიანები აეყვანა და ისიც არ გაკეთდა და ეხლა გაოფლიანებულები დადიან ფეხით და დაეიარონ, არაუშავს. აი ეს არის მოსაღამოების ჟამს, ის სულ სხვადასხვანაირია დილას, შუადღისას, საღამოს და ესეთია ღამით. რასთავარია, ყველა ამ დროებაში, ყველა ამ დროს მას ყავს უამრავი დამთვალიერებელი. რომლებსაც მე როგორც ვიცი, ყური მიდებული მაქვს, დიდწილად ყველას მოსწონს ეს მიდგომა. ეს გულახდილობის და სიცხადის. დიდი მადლობა. Voilà. La technologie, c'est quelque chose qui parfois peut nous tromper. Je vais maintenant rebondir sur l'exemple très intéressant de mon collègue géorgien pour dire que la question de la restauration des lieux de culte, des églises, est une préoccupation en France, mais pas seulement en France, est une préoccupation complexe, car ce patrimoine particulier est un élément d'identité pour les Français, qu'ils soient croyants ou non.
Il y a aujourd'hui en France un grand nombre de monuments religieux qui sont en très mauvais état. Et c'est vrai que ces monuments religieux représentent souvent, pour les habitants d'un village ou d'une ville, un élément central. La transformation de ces lieux, dans certains cas, pose problème, car il revient aux propriétaires d'entretenir le bâtiment. Surtout quand ce bâtiment reçoit du public. En France, les églises appartiennent aux municipalités quand elles ont été construites avant 1905. Après 1905, elles appartiennent aux congrégations religieuses ou aux églises. Les cathédrales appartiennent à l'État. Et l'entretien des cathédrales n'est pas toujours facile à financer, même en France. Le cas de Notre-Dame de Paris, dont nous allons parler, étant un cas particulier. Je reviens donc sur ce que j'ai vu juste à présent, c'est la transformation, finalement, d'un bâtiment ancien avec un aménagement intérieur pour avoir un musée dans un lieu de culte. Et c'est vrai que c'est un questionnement qui se pose aujourd'hui de plus en plus quand les propriétaires n'ont plus les moyens, forcément, d'entretenir ces lieux. C'est le cas en France. Dans certaines villes, les municipalités veulent vendre l'église. Dans des petits villages, les municipalités n'ont plus l'argent pour entretenir l'église. Et parfois, ça coûte tellement cher de restaurer l'église qu'on décide de la détruire. Évidemment, ça crée un émoi et beaucoup d'émotions. Et il y a des personnes qui ne vont jamais à l'église, qui ne croient pas en Dieu, mais qui disent « c'est impossible, vous ne pouvez pas détruire l'église, je suis prêt à payer un petit peu pour l'entretenir ». Parce que l'église, c'est le centre de quelque chose, c'est le centre du village, et c'est une organisation autour d'une identité culturelle, une identité religieuse, une identité spirituelle, une identité architecturale. C'est un centre sur le plan urbanistique. Et donc, il y a des cas où des solutions sont trouvées, l'église est vendue et devient une salle de concert, un hôtel, un musée, une université. Et finalement, les gens se disent, il vaut mieux que ça devienne autre chose, plutôt que si tout est détruit. Après, il y a
évidemment une gradation dans la valeur de ce patrimoine selon son esthétique et son histoire. Et le cas de Notre-Dame de Paris est un exemple très particulier de ce que représente un symbole dans différentes sphères de la population. Notre-Dame de Paris, c'est pour les catholiques pratiquants un lieu spirituel d'abord, un lieu où on pratique la messe catholique, un rite. Et c'est un lieu qui est sacré. Dans les églises en France, comme ailleurs, vous avez une petite lumière rouge qui brille et qui indique que le lieu est sacré. Pour Notre-Dame, la vision des catholiques, c'est la vision de leur maison spirituelle. Mais il n'y a pas que les catholiques qui apprécient Notre-Dame. Notre-Dame, c'est une dame ancienne, mais qui est la nôtre. Par l'intermédiaire de son nom, Notre-Dame, c'est un symbole qui touche et qui invite toute la population autour d'un centre. En dehors de l'histoire qui raconte la présence de l'Église catholique en France, et à Paris notamment, il y a d'autres éléments qui viennent s'agréger pour constituer le symbole de Notre-Dame. Il y a bien évidemment l'architecture. On le voit, une architecture qui ne s'est pas construite en une seule fois. Et souvent, l'homme contemporain imagine le bâtiment comme quelque chose qui est né d'un seul coup. Or, la flèche que vous voyez, la flèche de Viollet-le-Duc, n'a pas été construite au début. Elle a été construite beaucoup plus tard. Il y a donc une agrégation de styles, mais peut-être par crainte de perdre le fil historique dans un monde qui change avec des nouvelles technologies, avec la mondialisation. Il y a beaucoup plus qu'il y a 100 ans ou 200 ans un désir d'authentique, de conserver telle une relique des bâtiments pour la mémoire de demain. Et cette mémoire n'est pas uniquement architecturale, c'est également une mémoire culturelle, car ces deux tours, ce n'est pas uniquement une vision architecturale, mais c'est également une référence inconsciente à l'œuvre de Victor Hugo. Victor Hugo, qui écrira ce livre Notre-Dame de Paris, livre qui permettra à la cathédrale de retrouver de l'intérêt chez les politiques à l'époque et dans la population. Car la cathédrale Notre-Dame n'était pas encore dans l'état de la cathédrale que nous avons vue jusqu'à maintenant, mais elle commençait à se détériorer d'une manière assez importante. Et c'est après le livre de Victor Hugo, qui nous raconte l'histoire de Quasimodo et d'Esmeralda,
comme quoi l'amour permet de renverser les montagnes. C'est après ce livre qu'il y aura un intérêt pour Notre-Dame et pour conserver ce patrimoine. Notre-Dame, ce n'est pas uniquement le lieu, c'est également l'image que nous en avons à travers ce récit de Victor Hugo, mais aussi, plus récemment, la comédie musicale Notre-Dame de Paris, qui raconte pour les nouvelles générations une forme de mythe. Et toutes les jeunes générations qui ont écouté Notre-Dame de Paris se sont aussi identifiées au bâtiment, parfois sans même l'avoir visité. Et donc, l'incendie de Notre-Dame, c'est devenu un drame national pour des populations qui n'étaient pas forcément des populations catholiques ou des populations même de Parisiens. C'est un drame qui a touché la France, qui a touché l'Europe. J'étais à Kharkov quand c'est arrivé, et les gens sont venus me trouver en me disant « Mon Dieu, mais c'est catastrophique, nous sommes tristes », et tout le monde me demandait des nouvelles, notamment de l'orgue qui était à l'intérieur, disant « Mais est-ce que l'orgue marche encore ?» Parce que bon, les gens étaient très perturbés par ce qui arrivait. Je dis bien perturbés. Perturbés parce qu'il y avait un symbole qui appartient à l'humanité qui était en train de partir en fumée. Et c'est vrai que ces images, quand on voit ces images, on a là pratiquement un scénario d'apocalypse. Car pour le monde entier, Notre-Dame de Paris fait partie de ces indémodables, avec la Tour Eiffel, avec le Louvre. Et ces indémodables, c'est ce qu'on vient visiter quand on vient à Paris. C'est inimaginable, inimaginable de ne plus avoir Notre-Dame. C'est comme si demain, on supprimait la Tour Eiffel. Et ce que l'on voit ici, ce sont des fumées. Ces fumées, eh bien, c'est le patrimoine qui s'envole. Le patrimoine qui est mortel. Et c'est peut-être là, justement, qu'il y a à rechercher des raisons de cet attachement. C'est que nous avons pensé que le patrimoine était immortel, alors que le patrimoine, lui aussi, est mortel, qu'il soit matériel ou qu'il soit immatériel. Les langues vivent et meurent, les musiques vivent et meurent, et souvent on transmet avec l'oral, l'oralité. En Afrique, on dit souvent qu'une vieille personne qui meurt, c'est une bibliothèque qui brûle. Eh bien, ici, nous avions quelque chose qui brûlait et qui nous touchait. Et ces scènes, elles ont perturbé des personnes à l'autre bout du monde. Avec des surprises. Cette croix restée intacte dans les ruines. Et en même temps, une vision nouvelle de Notre-Dame. Avec la voûte qui s'est effondrée. La lumière est rentrée dans Notre-Dame et on a pu voir l'intérieur de Notre-Dame avec un éclairage naturel, ce qui n'avait jamais existé. Ce qui est une mince consolation. Alors maintenant que faire? C'est vrai que ce bâtiment était un trésor à lui tout seul.
Trésor architectural, trésor par le fait que c'était un lieu de rencontre. On venait assister à des concerts. On venait communier ensemble. Le patrimoine était un lieu de communion. Un lieu de communion qui n'avait pas changé depuis 800 ans. Et on voit ici ce qui désormais restera un souvenir. Il s'agit de la forêt. La forêt, ce sont des chênes qui avaient été travaillés à la main. Et ces chênes avaient 800 ans. Voilà une partie du trésor. Un trésor d'architecture et de savoir-faire. Mais heureusement, si la charpente a disparu, certains autres trésors, notamment ici, la couronne du Christ. Enfin, je n'étais pas là pour vérifier s'il s'agissait vraiment de la couronne du Christ. Mais on peut imaginer que c'est déjà un symbole important. Ces parties du trésor ont été conservées. Autre élément, il s'agit du grand orgue de la cathédrale. Et il s'agit là plutôt d'un miracle, car le grand orgue n'a pas été détruit. Et ce qui est intéressant, c'est que cet instrument, qui a été un instrument très célèbre, du fait que beaucoup de grands compositeurs d'orgue ont utilisé cet instrument, et que celui qui fut peut-être l'organiste le plus génial, en l'occurrence Pierre Cochereau, qui aimait sortir l'orgue aussi de l'église. Pierre Cochereau a été l'organiste qui jouait pour toutes les grandes cérémonies, l'enterrement de M. Pompidou notamment, devant tous les chefs d'État. Eh bien, il aimait aussi aller jouer avec un petit orgue portatif à l'extérieur. Donc cet instrument, qui est un mélange de modernité, on voit ici la console entièrement numérique, pilotée par ordinateur. Il faut quand même jouer, hein, je vous rassure. Il faut quand même jouer, mais tout est informatisé et relié avec de la fibre sur l'instrument qui est derrière et qui comporte autour de 10 000 tuyaux pratiquement. Et les plus anciens tuyaux datent de 1600. Ça veut dire que déjà autour de l'orgue, la question de la jonction entre la modernité technologique et l'histoire, l'authenticité instrumentale avait été possible. Mais l'orgue est une petite partie du problème. Et là, en l'occurrence, ce n'est plus un problème puisqu'il fonctionne, avec beaucoup de poussière pour l'instant. Et il faudra sans doute le démonter pendant les travaux. Le problème est ailleurs. Le problème, c'est le symbole. Et le symbole de Notre-Dame, c'est aussi son architecture. Il y a désormais un grand nombre de projets, puisque le président de la République, Emmanuel Macron, a décidé, avec beaucoup d'énergie, de relever le défi. Et c'est vrai que quand on voit les dégâts,
on a tendance à baisser les bras. Et sa volonté a été de dire « Nous allons reconstruire Notre-Dame en 5 ans ». 5 ans, ça paraît long, mais en fait c'est très court pour reconstituer à l'identique un bâtiment. Donc, toute la question a été de savoir si le délai était réalisable, mais aussi pour quel projet derrière. Faut-il reconstruire à l'identique? On refait exactement la même chose. Et c'est là qu'on est dans la même problématique, presque. Est-ce qu'il faut avoir des ouvriers qui vont travailler à la main? Des chaînes, encore faut-il qu'il y ait des chaînes. Alors, on en a retrouvé quelques-uns, il y a même des forestiers qui ont voulu donner les chaînes. Le toit fumait encore que des gens avaient déjà proposé de donner des chaînes pour reconstruire le toit de Notre-Dame, à l'identique. Avons-nous la technologie? Oui. Avons-nous le savoir-faire? Tous ces compagnons du devoir, tailleurs de pierre, menuisiers charpentiers, oui, nous avons encore des artisans capables de travailler à l'identique. Mais sont-ils assez nombreux pour réaliser ça en 5 ans? C'est un autre problème. Et faut-il réaliser la même cathédrale avec la même architecture, avec les mêmes matériaux? Le président Emmanuel Macron a voulu lancer un concours architectural pour peut-être tenter une expérience un peu similaire et montrer qu'on peut faire évoluer le patrimoine. Mais faire évoluer le patrimoine, ça ne plaît pas à un grand nombre de personnes. Et notamment des personnes aussi qui avaient donné de l'argent pour, dans leur tête, une restauration à l'identique. Et quand ils avaient promis de l'argent pour une restauration à l'identique, si on leur dit on va faire une tour en verre au milieu, ils disent non, je récupère mon argent ou je ne donne pas l'argent. Ce qui fait que très rapidement après l'incendie, on a récupéré en promesses de dons, des promesses, environ 1 milliard. Je ne sais pas si vous vous rendez compte, 1 milliard d'euros. Mais les promesses n'engagent que les gens qui les reçoivent. Et en l'occurrence, ici, la question, c'est tout cet argent, on en fait quoi? Est-ce que nous construisons un toit écologique sur Notre-Dame? On aurait de nouveau des chaînes. On pourrait se promener sur le toit de Notre-Dame avec une vue imprenable sur Paris. Un intérieur moderniste, n'est-ce pas? Ou alors un autre projet avec une base de flèches en cristal, transparente, qui permettrait de garder cette lumière qui rentre dans la cathédrale. Évidemment, il y a des gens qui sont contre. Voilà
une flèche qui se terminerait par un rayon laser pour relier quelque part la terre avec le ciel. Des fois que Dieu soit pas loin. Sait-on jamais? Alors, peut-être que la question du délai est une manière de garder l'énergie pour se remettre tout de suite à construire et déjà à préserver ce qui reste. Après 5 ans, c'est les Jeux Olympiques à Paris. Et c'est donc aussi une manière de prendre date pour que les touristes qui viennent pour les Jeux Olympiques puissent aussi aller à Notre-Dame. Il y a là à la fois une volonté politique, mais aussi un souci de marketing territorial qui est de bonne guerre. Mais deux questions demeurent. Saurons-nous construire avec les bonnes techniques? Quelles seront ces techniques? Et surtout, quelle place donnons-nous à la mémoire? Quelle place donnons-nous à ce patrimoine? Comment ce patrimoine sera-t-il transmis demain? Sous quelle forme? Alors, je conclurai rapidement en disant que le principal obstacle, me semble-t-il, c'est notre façon de voir les choses. Nous sommes peut-être matérialistes et nous aimons ce qui ne change pas. C'est toujours très facile de vivre avec ce qui ne change pas. Mais en même temps, dans le cas d'un monument aussi symbolique que Notre-Dame, si on reconstruisait avec une architecture différente, qui ait une physionomie différente, est-ce que ce serait toujours Notre-Dame? Est-ce que ça ne deviendrait pas leur dame? À qui serait cette dame? Voilà des questions que nous aborderons avec les étudiants. და მე ვფიქრობ, რომ ბატონიკა თქვენი თქვენი პრეზენტაცია რაც იყო ბაგრაძე, მე ესეთი კარგი პრეზენტაცია ჯერ არ მინახავს, ანუ ესე კარგად რო ასახავდეს მართლა რატო გაკეთა ეს რესტავრაცია, რატო ავირჩიეთ რომ ესე გაგვეკეთებინა და ნაკლებად იქნებოდა კრიტიკა ჩემი აზრით და იგივე ნოტრ-დამზეც ძალიან კარგად იყო გააზრებული თქვენი მხრიდან მართლა რა მნიშვნელობა აქვს ნოტრ-დამს. და ეხლა აქ ვართ რამდენი 20-ოდე ადამიანი, ხო, ალბათ 30 და ეს არის ძალიან ცოტა, ძალიან კარგი იქნებოდა უფრო ფართო საზოგადოებასთან თუ იქნებოდა ეს ორი პრეზენტაცია ერთად, იმიტომ რომ ვფიქრობ ძალიან გვჭირდება რომ კულტურულ მემკვიდრეობაზე ვილაპარაკოთ პოპულარული ენით და არა უბრალოდ ვიღაც მოვიდეს ამ რესტავრატორი და გველაპარაკოს მარტო, ასე ვთქვათ, იმ ენაზე, რაც მარტო მას ესმის. ეს იქნებოდა ძალიან კარგი, მე ვფიქრობ, ჩვენი საზოგადოებისთვის.